მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ლევან ყაზიშვილი, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს მოკრძალებულ ავტოფარეხში. დღეს კრაისლერს ჰაუნენ კანტრიზე უნდა გამოცვალო მარცხენა მხარეს არსებული, უკანა კარებში არსებული ცენტრალური საკეტი, ელექტროსაკეტი, რაღაც ელექტრომექანიზმია, ნაწილი ჩამომივიდა, აი ასე გამოიყურება. ესეთ ხუთში ჩამოვიდა. ორი მუხლი მოყვება, ერთი მწვანე ფეხი, იმიტომ რომ მარცხენა მხარეზეც მიდის და მარჯვენა მხარეზეც მიდის. როგორც მახსოვს, აი ეს წითელ ფეხიანი არის მარცხენა მხარეზე თუ გინდათ ააწყოს, ხოლო რაც უყენია ეს მწვანე ფეხიანი, ეს არის მარჯვენა მხარეზე. რაც შეეხება ნაწილს, გადავიხადეთ $16, ანუ თავის წონიან ჩამოტანით და რაღაც დაახლოებით უხეშად რომ ვთქვათ 60 ლარი დამიჯდა. აი ასე გამოიყურება ეს ნაწილი. და ეხლა გაჩვენებთ რა პრობლემა აქვს ჩემ კრაისლერს და რატო ვცვლი ამ ნაწილს. მოკლედ, აი ხა მანქანაში ჩავჯექი, ეს კარები, გავაკეთეთ და უკვე იდეალურად მუშაობს. აი მეორე კარებზეა საუბარი. ეხლა ვზივარ მანქანაში, ავიღოთ პულტი და დავუშვათ ჩავკეტოთ ავტომობილი ცენტრალური საკეტით. ყველაფერი ჩაიკეტება, ანუ ყველა ცენტრალური ეს ძუძუკები როა ჩაიკეტება, აი ამის გარდა. ეხლა შეხედეთ, აი რას გულისხმობ. აი ვიდეოში ხედავთ იმ საკეტსაც და ამასაც. ეხლა ვკეტავ. 1 2 3. ეს ნახეთ რომ ჩაიწია, ამას ფეხებზე კიდია. ესეც ჩაწეულია. ანუ ყველაფერი ჩაწეულია, ეს არ იწევა და ხელით მიწევს ხოლმე ამის ჩაკეტვა. გაღებით იღება. არა, გაღებითაც უკვე აღარ იღება. თავიდან იღებოდა. ყოველ შემთხვევაში ეხლა უკვე ფეხებზე კიდია და მოკვდა, ბოლომდე მკვდარი. პირველ რიგში რაც გვჭირდება, უნდა მოხსნათ აი ეს ფიფქისებური ჭანჭიკი, ანუ საფერფლის ადგილი და შემდეგ უკვე ნელ-ნელა ეს წკაპებზე არის მთლიანი აბიუკა დამაგრებული და მოიხსნეთ. საფერფლე უკვე მოხსენი, მეორე რაც უნდა გავაკეთოთ, აი აქ ასე მოვკიდოთ ხელით, ცერათითით მივაწვით აი ამ პანელს, აქ გაყოფას ხედავთ, ხო, ცერათითით ამ პანელს აწვევით, დანარჩენ თითებს ყოფთ ზედა პანელში და აი ესე უნდა გამოწიოთ, პატარა წკაპებზეა და გამოხდება ძალიან მარტივად. ეს პლასმასის ხელსაწყოები იცით რომ AliExpress-დან მაქვს გამოწერილი, ძალიან მოხერხებულია განსაკუთრებით აბიუკებზე მუშაობის დროს, რო არ გააფუჭოთ, რა ვიცი, თუნუქი, ქართულად ესე ქვია, ხო, თუნუქი. რაიმე მყარის აგენტ დაუშვათ რაც აბიუშიკები ჩვენთან რო ეჩალიჩებიან ხოლმე რკინის ხელსაწყოებით, ანუ ატვირთკებით და რაღაც, მე უკვე აი ამებს აზიანებენ ხოლმე. ასე რომ აი ეს ხელსაწყოები ძალიან გამოგადგებათ, შეგიძლიათ AliExpress-დან გამოვიწეროთ ამ ვიდეოს დახასიათებაში, მე საიდანაც გამოვიწერე, რომელი სელერისგანაც გამოვიწერე, აუცილებლად ჩაგილინკავთ, რავი, ძალიან კარგად ვიყენებ უკვე წლების განმავლობაში, დაახლოებით 3 წელია რაც მაქვს. შემდეგ აი ეს პანელი, აი ესე ნელ-ნელა უნდა შევყოთ. აი ეს წკაპებზე არის და უნდა აი აქ ხედავთ წკაპს, ხო, ერთი უკვე მოხსნილი არის. აი სადაც მოდებაში, აი აქ უკვე უგრძნობ რომ მოდებაშია, ხო? ამას მოათავსებთ, ესე ნელ-ნელა უნდა გამოწიოთ. აჰა, ეგ გამოხდა. ეს ცენტრალური. ეხა დაბლითები დარჩა, დაბლითებიც იგივენაირად შევყოთ, ეს ხელსაწყო თან გადმოატრიალოთ და ჩვენსკენ მარცხენა ხელით მოვწიოთ, აი ესე. აჰა, ესე ძალიან კარგი. შემდეგ გავუყვეთ ახლა აქეთ ცოტა კარები უნდა დავხუროთ და იგივე ხდება აქეთან ნაწილებზეც. წესით უნდა გადმოვიდეს ჩვენი პლასმასის ქოვერი. აბა ვნახოთ. დროებით აქ მივაყუდოთ. დავათვალიეროთ რაიმე დეტალი დაკარგული ხო არა აქვს. თემამდე ვიღაცა ამ კარებს ეჩალიჩა და აი ეს პლასმასის სამაგრები როგორც ჩანს არის, ანუ 1 2 3 რაც მოუთვალე. ხო, პრინციპში ეგ არის 3 ცალი და ამას აუცილებლად ვუშოვი და ისევ დავაყენებ. როდესაც აბიუკას მოვხსნით, წვდომა უკვე გაგვეხსნება კარის ცენტრალურ საკეტთან, აი აქ მდებარეობს კაბელი, აი აქ ჩადის, ეს უნდა მოიხსნას, აი აქ არის ვარსკვლავისებური ჭანჭიკი, აი ესეთი ქანჩები დაგჭირდება, ზუსტად არ ვიცი ეგ რა ზომა, სავარაუდოდ T15 უნდა იყოს, ეხლა ამოვიღებ და ვნახავ, თვალის ზომით თუ ეგ არის, რა ვიცი შევხედოთ, თუ გავარტყი, რავი, მაგარი ვარ.
კი, ეგ არის, T15-ია, ეს უნდა დაუშვათ. შემდეგ კიდე რაც დაგჭირდება გარედან იქნება მოსახსნელი, აი ეს უკვე. აქედანაც დამაგრებულია ეს საკეტი. ესეც ვარსკვლავისებური ქანჩებია, ოღონდ ამჯერად აქ უკვე დიდი და ჩვენი ცენტრალური საკეტი მაგით მოიხსნება. მოდით ჯერ ჩავხსნათ აი ეს ჭანჭიკი, რომელიც არის T15. ეს უკვე ჩაიხსნა. ჭანჭიკი ამოვიღე. სადმე მოვათავსეთ ისეთ ადგილას, რომ არ დაკარგოთ. ეხლა უკვე აი ეს აქტუატორი მოძრაობს ცოტა. რომ გამოვიღოთ, ამისათვის საჭიროა აი ეს ფეხი, ეს მექანიზმს რაც ამოძრავებს, ეს რო ჩავხსნათ. აი ასეთი ფეხია, აი ამ წითლიდან რო ამოვახტუნებთ, უკვე ჩვეულებრივ ესე ამ ყინას ესე გვერდზე გადმოწევთ და всё, ჩაიხსნება. არაფერი რთული არ არის. მეგობრებო, გამოვიღე ცენტრალური კარის საკეტი, ეს ფეხი იდეაში აი ესე უნდა დადიოდეს, როდესაც ჩვენ ვაწვევით ჩაკეტვას და გაღებას და ეხლა გაჩვენებთ, რომ არ დადის. აი ნახეთ, აი გაღებას დავაწვე. ხმა აქ არაფერს არ შვება. ეს კაბელი ძალიან მარტივად იხსნება, აი აქ აქვს ესეთი დასაჭერი, ხელი უნდა მივაჭიროთ და ესე მოიხსნება. ბოლომდე გავაღოთ კარები, აი ესეთ ჩაკეტილ მდგომარეობაში, ანუ ბოლომდე გაღებულ მდგომარეობაში რო იქნება დაფიქსირებული, ანუ ჩაკეტილი რო იქნება გაღებულ მდგომარეობაში. აი ეს ვარსკვლავისებური ჭანჭიკებია მოსახსნელი. სავარაუდოდ ჩემი აზრით, აი თვალი ზომით, რო თქვათ, T30 უნდა იყოს. კი ბატონო, აი დედასპიცა ვარ, მართლა არ მინახავს წინასწარ. უბრალოდ აი თვალი ზომა მართლა მაგარი მაქვს რა. აი შევხედე, ზომას დავხედე, ქანს T30 უნდა იყოს მეთქი და გავარდყი. რა ვიცი, უბრალოდ ამთხოვაა, თქვენ ესე ფიქრობთ? მე მგონი რომ კარგი თვალი ზომა მაქვს მართლა. ულტრაშოტკა გაქვთ და T30 აი ესეთი თავი, გამაგრძელების საშუალებით და ტრეშოტკის საშუალებით, უფრო გაცილებით სწრაფად შეძლებთ აი ამ ვარსკვლავისებური ფიფქისებური ჭანჭიკების მოხსნას. ეგ არის მეგობრებო, სამივე ფიფქისებური ჭანჭიკი მოუხსენით, აი აღარაფერს აღარ უჭირავს ახლა მექანიზმი. და მოდი გენაცვალე აქ, მოდი. ეს არის ჩვენი მექანიზმი. აი ჩვენი aftermarket დეტალი, ფორმით მართალია განსხვავებულია, მაგრამ ეგ არის რეალურად მიდის და სხვათა შორის ეს aftermarket დეტალი უფრო კარგად ჯდება ამ მექანიზმში და კარგად ფიქსირდება, იმიტომ რომ კარგი ფეხები აქვს, რასაც ვერ ვიტყოდი ძველ ორიგინალურ დეტალზე, აი მარტო ეს ერთი ფეხი აქვს და დანარჩენი აი ამებს ფეხებად არც ჩავთვლი რა. ყოველ შემთხვევაში აი 100-ია და ეს წითელი ფეხი უნდა გადმოვიტანოთ ახლა. შეატყობთ რომ აქ ისრები აქვს, ეს ისრები ერთმანეთს უნდა გაათანაბროთ, მაგრამ პრობლემა არ არის. აქ ისეთი ფიფქისებური ფეხია, რომ სხვანაირად ვერც ჩასვავთ და ვერ აგერევათ. აი ეგ არის ჩახდა, ისევ ავიღოთ ეს ჭანჭიკი, მოვათავსოთ თავის ადგილზე, ფიფქისებური ატვირთკით გადავუჭიროთ. აი ატყობთ ხო ამ ფეხებს? აუცილებლად ეს უნდა ჩასრიალდეს აი ამაში. მექანიზმი კარგად არის მოთავსებული, ეს ფეხი აქ არის და შეგვიძლია ჩვენი ჭანჭიკი ავიღოთ და ყარად ელექტრომექანიზმი დაუკავშიროთ ცენტრალურ მექანიკურ თავის ბუდეს. ჭანჭიკი გადაჭერილია, ფეხები ძალიან კარგად არის მოთავსებული. ესეც იქ არის ზუსტად სადაც უნდა იმყოფებოდეს. ეხლა შევაერთოთ ეს შტეკერი და დავტესტოთ როგორ მუშაობს. ავიღოთ პულტი და ვნახოთ აბა რა სიზავს. ეგ არის. ხედავთ განსხვავებას? რაც ეყენა მკვდარი იყო, ეს უკვე მუშაობს. მოდით გაღებულ მდგომარეობაში დავტოვოთ და ყველაფერი ახლა რევერსულად როგორც დავშალეთ, ეს დიდ ფიფქისებურ სამ ჭანჭიკზე რო იყო, ისე უნდა შევსვათ და დაუჭიროთ. აჰა, მექანიზმი უკვე ჩავსვი, ისევ ავიღებთ ჭანჭიკებს და თავის ადგილებზე გადაუჭერთ. ეგ არის მეგობრებო, ფიფქისებური ჭანჭიკების სამივე დავაბრუნეთ თავის ადგილზე. ეხლა საჭიროა თვითონ ის რაც ანუ მოძრაობს კარს, რაც კეტავს, აი ეს ინდიკატორის რკინა, აი ეს ჩავაწყაპოთ ისევ თავის ადგილას. ეგ არის, ეს რკინა მოვათავსე თავის წითელ წყაბში. ეხლა უნდა ჩავაწყაპო კაბელი. აბა მოდი აქ. აი ასე და ეხლა ნახოთ რას შვება აი ეს. ეს გაღება, ხედავთ ხო? ეს ჩაკეტვა. გაღება, ჩაკეტვა.
ყველაფერი მუშაობს მეგობრებო და ყველაფერი მარტივია. ასევე მეგობრებო, აი აქ წესით დარიგით რაღაც ღრუბელი ქაფი უნდა მდებარეობდეს, რაც ჩემ ავტომობილს არ ქონდა. და გავედი დაშლილებში და ამნაირი მანქანების დაშლილებში, აი ეს ქაფი, რომელიც აი აქ უნდა ჩაჯდეს, ვიყიდე 5 ლარად, სულ რაღაც 5 ლარად. ამ მოტრიფრულია ელი, რაც ნიშნავს left, ანუ მარცხენა მხარეს და არ შეგეშლებათ. ეს ღრუბელი უბრალოდ უნდა ავიღოთ და აი აქ, აი ასე ჩავსვათ. გაჩვენებთ როგორ. აი ასე. და იმისთვისაა საჭირო, რომ აი ამებმა არ იფანფალონ და რაღაც კარებში ზედმეტი ხმაური არ შექმნან. რაც მანამდე არ იყო, ეხლა უკვე აყენია. მეგობრებო, აი ეს წერტილები, რომელსაც კარების მთლიან გაყოლებაზე ხედავთ, არის ზუსტად ის ადგილები, სადაც თავსდება აი ეს პლასმასის, არ ვიცი რა ქვია, რაღაც ძუძუკები. და ზუსტად მაგით ეწკაპება მთლიანი აბიუკა კარს. სამწუხაროდ აი აქ ეს ნახრეტი უნდა იყოს, მაგრამ ერთი ზაპლოკის ძირი არის ესე ჩამტყდარი და ეხლა ავაწყე ესეთი ბორმანქანაზე, პატარა სვერლო დავაყენე. გარაჟიდან კაბელი გამოვჭიმე, აქ გამაგრძელებელი მაქვს და ამის საშუალებით ვეცდები, რომ ეს ამოვაგდო, რომ გაუპულხო. ვნახოთ რა გამოვიდა. გახვრებით კი გავხვრიტე. ეხლა მოვკიდოთ ტყელტუჩა და მე მგონი უკვე გამოვა. ყოველ შემთხვევაში იმას ჯობია რაც იყო, ეხლა უკვე ნახრეტია. როგორც მოვთვალე, 11 ნახრეტია კარებს და ზუსტად 11 ძუძუკა უნდა ავაწყოთ ამ აბიუკაზე. რაც შეეხება პლასმასებს, აი აქ რომელი პლასმასები ცაკლია, ხო? მე ესეთი ყუთი მაქვს, სადაც რაღაც პლასმასებს ვინახავ ხოლმე და ეხლა აქ იმედია ვიპოვი ეგეთ ძუძუკა პლასმასებს. აბა მოდი გადმოვყაროთ ჩვენი აულადიდება და ვნახოთ რა გაგვაჩნია. აი ზუსტად ესეთი რაღაცეები გვჭირდებოდა ჩვენ. აი არის რა, შენახულ კაცს ყველაფერი აქ. ეხა ეს რო არ მქონოდა, ხო მომიწევდა სადმე გასვლა და ამის შეძენა, ხო? ესე მოდი ახლები ავიღოთ. აქ ხო ჯდება? აქ ჯდება, კი ბატონო. რადგან აქ ჯდება, ესე იგი ყველგან ჩაჯდება და ეს მთავარი არის რომ უკვე ჩახდეს აქ. რასაც უპრობლემოდ იზავს და ჩახდება, იმიტომ რომ აი ხელით რო ვაწვევი უკვე მიდის და იჭედება. ეხლა ბოლომდე არ შევსვა, იმიტომ რომ მე ამის გამოღება ტვინის ბრუაა. ჩვენი სამუშაო უკვე თითქმის დასასრულს მიუახლოვდა, ავიღოთ აბიუკა და დავაბრუნოთ თავის ადგილზე. აი ასე. ასე. ეს არ დაგვავიწყდეს, რომ ჯერ აი აქ უნდა ამოვაძვრინოთ. აი ესე. ეს ფეხი მოვათავსოთ შიგნიდან. აი აქ. აჰა, ეს ერთი ჩავაწყაპე. აბიუკა მოვათავსე თავის ადგილას, ეხა ერთადერთი რაც უნდა ვქნათ, ყველგან კარგად დაუყვეთ და ჩავაწყაპოთ. აი ესეთი ხმები უნდა იყოს ყველგან. რამოდენიმე ადგილას უკვე გავაკეთე. ეხლა უნდა ავიღოთ ისევ საფერფლე და მოვათავსოთ თავის ადგილზე და გადაუჭიროთ ეს ჭანჭიკი. ვნახოთ მეგობრებო, როგორ დაიკეტება კარი. ეხლა ხო ღია ესე და მოდი ეხლა დავკეტოთ, დავაწვეთ ჩაკეტვას. ნახოთ კარი. კარი დაიკეტა. ესეც დაკეტილია. ეხლა გავაღოთ. წინა ხო გაიღო. ესეც გაიღო. ეგ არის. ძალიან მარტივია და აი ამით უკანა კარების ცენტრალური საკეტი უკვე მოწესრიგებულია, ასე რომ თამამად აი აქ რო წერია მარჯვენა უკანა კარის ელექტროკარი პრობლემა, აი ეს აღნიშნვაც უკვე შეგვიძლია გავაკეთოთ. ნელ-ნელა წინ მივიწევთ, ძალიან მაგრად მიდის ყველაფერი. მოკლედ მეგობრებო, ვისაც ეს პრობლემა გაქვთ, თქვენით აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ შეგიძლიათ ცენტრალური კარების საკეტი რო მოაწესრიგოთ. იმედია ეს ვიდეო თქვენთვის სასარგებლო იყო. თუმცა ესეთი ვიდეოები გლიჯეთ ლაიქს, გამოიწერეთ და გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს და აკომენტარეთ, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან წამახალისებელია და მიხარია, როდესაც პოზიტიურ კომენტარებს ვხედავ. გამოიწერეთ ჩემი გვერდი, მოკლედ მეგობრებო, ამით გემშვიდობებით და კარგად იყავით.